Nice to meet you. How's it going? First of all, I want to underline important speech in your parliament, the ability and that Russia's support will be continued. It is very strong. Თაღნიშნე ის როლი, რაც ევროკავშირს აქვს საქართველოში მშვიდობის უზრუნველყოფის საქმეში. Გამოიხატა მზადყოფნა ამ მიმართულებით თანამშრომლობის გაძლიერებისა, განსაკუთრებით კი იმ ინსტიტუციურ ჩარჩოში, რასაც ახალი ინიციატივები ჰქვია ევროკავშირის ფარგლებში, კერძოდ პესკოს ინიციატივა, სადაც ჩვენც საქართველო მზად ვართ წვლილი შევიტანოთ ევროკავშირის უსაფრთხოების არქიტექტურის გამტკიცებაში. ამ თვალსაზრისით უკვე საქართველო გამორჩეული პარტნიორი ევროკავშირისთვის, მონაწილეობთ რა სხვადასხვა მისიებში, როგორც ცენტრალურ აფრიკის რესპუბლიკაში, ისე მალიში. ამ მისიებში მონაწილეობას ჩვენ მომავალშიც გავაგრძელებთ და, როგორც თავში აღნიშნე, სხვა ახალი ინიციატივების ფარგლებშიც, რომელიც ევროპულ უსაფრთხოებას განამტკიცებს, საქართველო, როგორც პარტნიორი ქვეყანა, მზად არის თავისი წვლილი შეიტანოს მსოფლიოში დემოკრატიული განვითარებისა და წესზე დაფუძნებული სამყაროს გამტკიცების საქმეში.